პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენს ჭრილოეთით უზარმაზარი ნეხვის გროვა, რომლის სუნი სამხრეთითაც კი გადმოდის, კავკასიოსაც კი ცდება და აკაკის შესანიშნავი სიტყვები მახსენდება. მე იმ კაცის დედა მოუტანა, ვინც პირველად რუსი აქვს. შავ მომავალზე და პოსტაპოკალიპტურ სამყაროზე, მეტი პოდკასტზე, მაგრამ ეხა განვიხილოთ ფოლაუტი. შესანიშნავი ადაპტაცია, რა შემიძლია ვთქვა, ჯონათან ნოლანის სახელი როგორც კი მახსენდება და Amazon Prime-ზე ვისაუბრებ Netflix-ის დაპირისპირებასთან streaming service-ებში Amazon Prime-მა ისე მოიდგა ფეხი, ჩემთვის წარმოუდგენელია, რომ პირველი არ იყოს. ჯეფ ბეზოს ახირება უკვე შესანიშნავ კარგად დაფინანსებულ, აი 100%-იან ხარისხზე ავიდა. ჯონათან ნოლანი, ვინც არ იცის და ხშირად ვახსენე ხოლმე პოდკასტზე და განხილვებზე, არის კრისტოფერ ნოლანის ძმა, რომელიც ფილმ, აი ყველა ფილმი თითქმის მის და თან კორაითერები არიან, ან ერთად წერენ ფილმებს ხოლმე, ან შესანიშნავი სცენარისტია და საინტერესოა მისი ხილვა როგორც პროდიუსერ, ნუ პროდიუსერის რა თქმა უნდა აკეთებდა, მაგრამ ამ სერიალის უშუალოდ პროდიუსერიც არის, ასევე რამდენიმე სერიის რეჟისორი და თავიდანვე ვიცოდი, რომ კარგი ხელში იყოს. უბრალოდ თამაშის წევა. თამაშებზე გადაღებული ფილმები როგორც ვიცით არა მარტებს და ხშირად ძალიან ცუდი გამოდის ხოლმე, როგორც არის Assassin's Creed, Witcher-ის ძალიან გაფუჭდა, ან Witcher-ის შედარებას არა, ნუ იმის მიუხედავად, რომ საპოსკის ციგზი არის, ხო, დაფუძნებული ვიდრე თამაში, მაგრამ თამაში მაგახადა პოპულარული ეს ყველაფერი, ხო, Witcher-ის სამყარო. მაგრამ Fallout-ზე რა შემიძლია თქვა? პირველი და მეორე, მოდი თამაშების ახსნით დავიწყოთ. პირველი და მეორე შესანიშნავი პოსტაპოკალიპტური სამყარო, სადაც ლორი კარგად, ისტორია კარგად არის ახსნილი. პირველი და მეორე მე ვერ მოვესწარენ, იმის მიუხედავად, რომ ნათამაშები მაქვს, ვერ ვისაუბრებ. ვრცლად ჩემი შესავალი იყო Fallout 3: Lone Wanderer. მარტო მოხეტიალე, მარტო მოხეტიალე, რომლის ისტორია ალბერტის შესანიშნავია, RPG-ის ელემენტებით ჩემთვის განსხვავებული იყო. Todd Howard-ს ხშირად აკრიტიკებენ და Bethesda Studios. ჩემთვის Bethesda Studio გასულ დეკადაში, დეკადის ბოლო წლებში მოიკოჭლებდა, მაგრამ ეს იყო ნებისმიერი დიდი სტუდიის კომერციული მიზნების გამო ლოგიკური გაგრძელება იყო, ხო? თუმცა მანამდე, აი Fallout-იც რო ავიღოთ, Skyrim-იც რო ავიღოთ, New Vegas-ი Obsidian-ის დაკვეთით იყო. სამის გაგრძელება New Vegas უნდა ყოფილიყო, როგორც ვიცით, DLC Fallout 3-ის. თუმცა ცალკე თამაში გამოვიდა და Obsidian-ს ამისთვის მართლაც დიდი მადლობები. და პირველ და მეორე თამაში უფრო უახლოვდება New Vegas-ს. ჩემი აზრით New Vegas-ი საუკეთესო თამაშია, მაგრამ დავიწყოთ მესამე. მესამე თამაში, რა თქმა უნდა, გამოირჩევა თავისი დახვეწილი ინჟინერიით და სისტემით და მექანიზმით. სამყარო, RPG-ის ელემენტები 99-ზე მოდი ესე ვთქვა. ხშირად აკრიტიკებენ იმის გამო, რომ გადაწყვეტილების მიღება როგორც role playing game-ში უნდა იყოს, არ შეგიძლია. ეს სრულის სიცრუე არის. რაღაც გაწერ ისტორია სადგან ვიყვებით, ესა მოთამაშეების კრიტიკა, მაგრამ ეს კრიტიკა მხოლოდ წამოვიდა New Vegas-ის შემდეგ და New Vegas უფრო დახვეწილი თამაში არის და გამოიყოფა კიდეც. მესამეს ვალდებულება კი სამყარო გაგვაცნოს. შესანიშნავად გვაცნობს სამყაროს, კარგი პერსონაჟები ყო, შეიძლება დიალოგი და ისტორია, ნუ ისტორია საინტერესოა, მაგრამ დიალოგი ისე ძლიერი არ არის. თუმცა ეს წერის და ესე რომ ვთქვა, წერის და სიუჟეტის მხარე New Vegas-ში სრულად არის გამოსწორებული და დახვეწილი და RPG-ის მხარეც New Vegas-ში უკეთესია. მესამე და მეოთხე, როგორც Todd Howard-მა განაცხადა, Jonathan Nolan-მაც ისაუბრა და ზოგადად Amazon-ის პროდიუსერების გუნდმა, რომელმაც ეს შესანიშნავი Fallout-ის სერია შემოგთავაზეს, კენონია. ანუ თამაში რაც მოხდა, ყველაფერი ითვლება სერიალში. და კარგად არის Big Tech-ი, აი ყველაფერი, ყველა ის კორპორაცია, რომელიც თამაში შემდეგ ხდება. კარგად არის ახსნილი, რომელიც თავიდან თამაშებში სრული ლორი არ გვაქვს მოცემული. შეგვიძლია, ანუ როცა სიტყვაზე შევდივართ რაღაც გამოქვაბულებს ან კომპიუტერებს წინა სამყაროდან, რაც გადაშენდა და კაპიტალისტური სამყარო დაემხო საბოლოოდ და მოხდა კორპორაციების წამოწევა და სარგებელი აპოკალიფსის ხარჯზე. ძალიან საინტერესო კონცეფცია, უბრალოდ დაუფიქრდეთ. და კომპიუტერებში კითხულობთ ხოლმე რა მოხდა და რა ხდება და ბადბადები და როგორ გადარჩნენ ადამიანები და როგორ გარდაიქმნენ გულება და როგორ მონსტრებად მუტაციები, რადიაცია, ეს კონცეფტი მთლიანად არის კარგად გადმოცემული. ყველაფერი შეიძლება ითქვას, რომ იდეალურად არის, აი სტიმპაკების გამოყენებაც კი და ის Brotherhood of Steel-ის არმორიც ძალიან მაგრად არის. Enclave-ის და Brotherhood-ის დაპირისპირება უფრო პირველ მეორე თამაშებშია.
ანუ ლორად უფრო საინტერესოდ გადმოცემული, მესამე თამაში ორივე საძმო ორივე დაჯგუფება ცალცაკი არის პოლიტიკური იდეების დაპირისპირებაც. და ეს ყველაფერი კარგად არის ახსნილი სერიალში. ასე წარმოველოდი, რომ ამდენ თემას ერთად შეეხებოდნენ. თუმცა ყველაფერს კარგად ეხებიან. ასეც მინდა ვისაუბრო, ასევე არის რომ ვოლტერ გოგინსი, რომელიც შესანიშნავად ასრულებს კოუბოის და კვენტინ ტარანტინოს რამდენიმე ფილმშიც არის. თუ გავიხსენით უშუალოდ კოუბოის რომ კოუბოებს რომ დაუკავშიროთ, ეს არის Hateful Eight-ი, Bo Project-ი, რა თქმა უნდა, ძალიან მაგრად ასრულებს და უფრო მაგრა ჯანგოში. მაგრამ ჯანგოში უფრო ცოტა ხანი არის, მაგრამ რა თქმა უნდა შესანიშნავი მსახიობია, highlight-ია გამორჩეული ამ სერიალის ის, როდესაც ვოლტენ გოგინსი შემოდის. ზოგადად კი პოსტაპოკალიპტური სამყარო შესანიშნავად არის გადმოცემული სერიალში. New Vegas-ის სტილი უფრო ახლოს არის, რადგან დახვეწილია. რა თქმა უნდა, გამორჩევა New Vegas-ი და ვიცით, რომ New Vegas-ი Obsidian-ის არის. ბევრს უნდოდა, რომ Obsidian-ი დაბრუნებული იყო როგორც დეველოპერი, თუმცა Bethesda როცა კომერციული საკუთარი თავის მსხვერპლია, ძალიან ირონიულია, რომ კომერციულმა კორპორაციებმა, კაპიტალისტურმა ხედვებმა დააქცია სამყარო და ესე გამოდის ამ სტუდიის დაქცევას, რადგან Fallout 76-ი ჩემთვის ძალიან ცუდი იყო და მანამდე Fallout 4-ს, ну, კარგი, Fallout 4-ი გამორჩეულია, თუმცა New Vegas-ი უბრალოდ ბრილიანტურია და ეგეც Obsidian-ისა, ანუ შვილობილი, ანუ ძმა კომპანიის და არა თვითონ Bethesda-ს. თუ ჭამა მადაში მოდისო, მე Skyrim-ის სერიასაც ვიხილავდი Amazon Prime-ის დაფინანსებით, Jonathan Nolan-ი და რაღაც ეგეთები ძალიან მაგარი იქნებოდა. ისე კარგად არის სამყარო განუცემული და ბიუჯეტიც, ის არმურიც კი Brotherhood of Steel-ს რაც აქვს, გეგონებოდა რომ კინა იყო რეალურად, CGI რო არ გამოიყენეს, ძალიან მომეწონა. რა თქმა უნდა, მეიქაპი, ჩაცმულობა, ყველაფერი სტილი ერთ-ერთი ჯდებოდა Fallout-ის და თამაშების ხალხი, თამაშიც კი მომანდომა. ორი აზრი არსებობს, რომ საუკეთესო თამაშის ადაპტაცია, ეგ წელა თითქოს Last of Us-ით მანამდეც გატყდა, მაგრამ რამდენიმე ნორმალური ენტრი იყო. ჩემი აზრით Last of Us-ი მიუყვება ერთ-ერთი ფაქტორად კაცენებს, ამიტომ ვერ ვიტყოდით რომ 100% ორიგინალური კონცეფტია, 100% კაი მსახიობებზე ან სცენარზე, ორიგინალურ სცენაზე იყო დაფუძნებული, რა თქმა უნდა არისო, კარგი მსახიობი მოყვა, ორიგინალურ სცენარი არისო, ეს მიუყვებოდა თამაში ერთ-ერთი. ეს კი ფაქტორად ცალკე სამყარო გააგრძელა და დამატა. ხო, ესე გამოდის Fallout-მა. Fallout-ის ორიგინალური სცენარის სიუჟეტი როგორც მიუყვება და როგორც Todd Howard-მა განაცხადა, ეს იქნება main lore-ი, ანუ კენონი, შედის მესამე, მეოთხე და სერიალში რაც ხდება, ну, ყველა თამაშების რაც შედის ერთმანეთთან არის კავშირში კარგად. და ეს არის რომ კარგი სცენარისტები ყავს და იციან რაზე წერენ. ეს თამაში კარგად გაეცნენ, ყველა მითამაშა ისიამუნა. ყველაფერი წაიკითხე, ძალიან დიდი ლორი აქვს Fallout-ს. Ну, იმხელა არა როგორც Elder Scrolls, მაგრამ Fallout-ის გამოირჩევა თავისი დიდი ისტორიით და მეც დიდი ფანი ვარ, ასევე როგორც Elder Scrolls-ი, ასევე Fallout-ის. Elder Scrolls მეექვსეს დააგვიანდება ცოტა და Skyrim-ი ჩემი ფავორიტია, იმის მიუხედავად რომ Oblivion-ს, ну, ძალიან მაგარია. მაგრამ ასე ვიტყოდი რომ New Vegas-ი ჩემი ფავორიტია Fallout-ში, ძალიან მიყვარს და კარგად გამოვიდა უბრალოდ ეს სერიალი, ძალიან მაგრად გამოვიდა. თუ ერთ entry და role playing games როგორ უნდა ითამაშო, 33-იც როგორ ქონდათ, 33 ვოლტის ისტორია, 33 ნიშანი რაც წარმოადგენს რელიგიურად, რომ ჭეშმარიტებას, მესაიასავით მიუყვება ლუსი, ხო? ანუ ჩვენი თვალით ხედავს თავარი პერსონაჟის განმსახედენს, ეგეც მომეწონა. ну სამართლიანად ხედავს ამ კორუფციულ სამყაროს, არასამართლიან სამყაროს და ცდილობს რომ გააგნოს რა. ის თამაში სხვა არის, ეგ კონცეფტი რომ შეგიძლია შენი გადაწყვეტილება მიიღო და როგორ გააკეთო, ბოროტი ხარ, კეთილი ხარ, ანუ ნაცრისფერია უბრალოდ სამყარო და განადგურებულია ყველაფერი, ატომური ზამთარია დამდგარი ფაქტიურად. შეგიძლია ატომი აფეთქო, შეგიძლია რა, ყველაფერი შეგიძლია გააკეთო და ეგ არის რეალურად RPG, ხო? ან RPG-ის სიმპათია, სადაც მოგწონს და სადაც თქოს ჩვენი თავი წარმოგვიდგენია ამ სამყაროში და ეს სერიალი ძალიან მაგრად აკეთებს ამ ყველაფერს, რომ ეს კონცეფტები კარგად გადმოიტაროს და კარგად წარმოგვიდგინოს. თამაშების ადაპტაციებზე რო ვისაუბრო, Castlevania ვარაუშავ და კარგი იყო, ну, კარგი იყო, მაგრამ თამაში იმდენ ორივე რო შევაფასო, ან თამაშიც რო ძალიან მაგარი იყო, ან პოპულარული და ასევე ადაპტაციაც რო არ ჩამოვარდებოდა შედარებით. აქამდე წევლა იყო როგორც Arkane, ეგეც არაუშავს, იმის მიუხედავად რომ League of Legends არ თამაშობ, მე კარგი ადაპტაცია იყო, ნორმალური ახსენი, კარგად ყველაფერი,
ცოტა გაცვთი რაღაცები, მაგრამ თამაშის სტილში არაფერი ეგეთი არ არის, უბრალოდ დიდი ბლუპრინტი არ არსებობს, რომ რამე გადავიღოთ, რადგან თამაშებზე კარგი რაღაცები არ გამოდიოდა ხოლმე, რთულია ადაპტაცია ზოგადად და ფანების დაკმაყოფილება, რა თქმა უნდა. Last of Us-ი, რა თქმა უნდა, გამორჩეულია, მაგრამ როგორც ვისაუბრე, ერთ-ერთში მივყვება ცოტა ცუდია შესაძლებლობა, Tomb Raider-ი ძველიც ახალიც არაუშავს. Witcher-ზე თუი ორი სიტყვით, კიდევ ამახსენდება. Gran Turismo მახსენდება, რომელიც მე არ ვთამაშობდი, ნუ ბავშვობაში რა თქმა უნდა ცოტა ვთამაშობდი, მაგრამ იმდენად ლორი არ ვიცოდი, მაგრამ საინტერესო იყო, წეს გამოვიდა შარშან, უფრო სწორად შარშან ადაპტაცია კარგი იყო, ვისაც მანქანები, გოლები მოსწონს და სპორტი როგორც F1-ი მოსწონს, რა თქმა უნდა ძალიან მაგარია. თუმცა რაზეც ვისაუბრებდი არის Resident Evil-იც მე მომწონს, არ ვიცი რატო, სხვა შეიძლება არ მოსწონდეს. მაგრამ Fallout-ი თავიდანვე შეიძლება ვთქვა, რომ Fallout-ი არის საუკეთესო თამაშის ადაპტაცია დიდ ეკრანზე. და კარგია, რომ არა ფილმის სახით, არამედ შოუს სახით წამოვიდა და რვავე სერია ეგრევე დაიდო. აი ეგ ბინჯი კულტურა რო დააბრუნონ უკეთესია, იმიტომ რომ ერთი მეორე სერია და ნელა რო გამოდიოდა, შეიძლება ესეთი აჟიოტაჟი და ესეთი, ანუ თქვენ დაახმარ, როგორი სამყარო წარმოგვიდგინეს, რვა სერიაში უფრო გამოჩნდა. შეუძლებელია 2 საათში კარგად წარმოადგინო თამაშების სერია, რომელიც 48 საათი ჭირდება ხოლმე ერთი რომ დახურო, ხო? ამ წავიკითხე და განაგონიც ქონდა, მაგრამ არ მინახავს, რომ New Vegas-ი ერთმა ადამიანმა, YouTuber-მა დახურა ერთი ადამიანის მოკლის გარეშეც. რაც წარმოუდგენელი იყო, ადრეს მახსოვდა რომ ეგეთ რამე მოხდა, მაგრამ უბრალოდ ჩემთვის წარმოუდგენელი იყო და როგორი მასიურად თამაშობენ კიდე ფანები და მოსწონთ ეს თამაში, კარგი იქნება. ასევე აპირებენ რომ გააკეთონ ახალი ვერსია New Vegas-ის დახვეწილი გრაფიკებით, რაც ძალიან მაგარი იქნება და აუცილებლად ვითამაშე. მაგრამ Fallout-ის ახალ ვერსიასაც დავეოდებოდი ახალ სეზონთან ერთად. მე გირჩევით რომ ყველა უყუროთ ამ შესანიშნავ შოუს. Todd Howard-საც მოწონს, Todd Howard-ი ჩვენი ძმა არის, იმის მიუხედავად რომ ცუდ გადაწყვეტილებას იღებს ბოლო წლებში, ეს ალბათ საუკეთესო იყო, რომ Amazon-თან და Jonathan Nolan-თან ერთად შეიქმნა ეს masterpiece-ია, რადგან ეს თამაში ჩემთვის საუკეთესო უბრალოდ თამაშზე რო წევა მოიხსნა, აქ მოხდა. ჩემთვის აქ მოხდა, რადგან უშუალოდ ორიგინალური სიუჟეტი კარგი ხარისხით პირველი იყო. და ყოველას გირჩევთ ეხლავე უყუროთ, ისეს თამაშები მოგწონთ, ისეს თამაშები არ მოგწონთ, არ აქვს მნიშვნელობა, იმდენად კარგად არის ახსენე და კავშირიც იმდენადაა, იმისთვისაც ვინც იცის, იმისთვისაც ვინც არ იცის, უბრალოდ გირჩევთ ხოლმე უნდა ითამაშოთ და შოუს აუცილებლად უნდა უყუროთ. დაიწყეთ ეხლა. არ ვიცი რა ვთქვა. ასე მინდა X-Men-ები განვიხილო. X-97-ი ეხლა დამთავრდება კიდეც და ძალიან მაგარია. 90-იანებს ძალიან მაგრად უკავშირდება. აუცილებლად იქნება ვიდეო.